ღვინის და კულინარიული ტურიზმი არის ის მიმართულებები, რომლებიც განსაკუთრებით კაშკაშებს ქართული ტურიზმის სამყაროში. ვარდიაშვილის ღვინის მარანში ნებისმიერ მოსულ სტუმარს დახვდება გარემო, სადაც ისინი მიიღებენ მაქსიმალურ ღირებულებებს სწორედ ამ მიმართულებებით, რადგან ჩვენთან არის შენარჩუნებული მაქსიმალურად ავთენტური გარემო, სწორედ ისეთი როგორც ტრადიციულ, ნებისმიერ ტრადიციულ კახურ და ქართულ ოჯახშია. ვარდიაშვილის ღვინის მარანში ტურისტული სერვისები იწყება ღვინის დეგუსტაციებით. რა თქმა უნდა, ჩვენთვის განსაკუთრებული აქცენტი კეთდება ამ მიმართულებაზე, რადგან ჩვენი ოჯახი ტრადიციულად დიდი ხანია უკვე აწარმოებს პრემიუმ ხარისხის ღვინოებს და ყველა ჯერზე ჩვენ გვაქვს სურვილი და რა თქმა უნდა ჩვენ სტუმრებსაც, რომ დააგემოვნონ ყველა ჩვენი პრემიუმ ღვინო გასინჯონ ისინი ჩვენ ვცდილობთ რომ მაქსიმალურად დაუხასიათოთ თითოეული ღვინო ჩვენს მოხმარებელს აუხსნათ ტექნოლოგია, აუხსნათ ვენახი, რამდენი წლის არის, როგორი ხარისხის ყურძენი მოყავს და ასე შემდეგ. პროცესში ჩვენი სტუმრები სინჯავენ ღვინოებს, ჩვენ ვთხოვთ რომ გამოიცნონ არომატები და მაქსიმალურად ვცდილობთ რომ ინტერაქციული იყოს ღვინის დეგუსტაციის პროცესი. ამავე პროცესს თან ახლავს მეღვინეობის ვიზუალური და სიტყვიერი მასტერკლასი, რა დროსაც ჩვენ სტუმრებს ვაჩვენებთ ქვევრებს, როგორ ვაყენებთ ქვევრებში ღვინო ბუხსნით ამას, როგორ ვაძველებთ და ასე შემდეგ. გარდა ღვინის დეგუსტაციისა და მარნის ტურისა, ჩვენ მომხმარებლებს ასევე ვთავაზობთ კულინარიულ მასტერკლასებს, რომელიც მოიცავს ქართული ტრადიციული კერძების მომზადებას და ამაში მონაწილეობის მიღებას, როგორიც არის მაგალითად ქართული ტრადიციული პურის გამოცხობა, ხაჭაპურის გამოცხობა, ხინკლის მოხვევა, მწვადის შეწვა და ასე შემდეგ. ასევე ეს ყოველივე მოიცავს ქართული ტრადიციული ნუგბარის, ჩურჩხელის ამოვლების ცერემონიალს. გარდა ამისა, ჩვენ გარდა კულინარიული მასტერკლასებისა, მომხმარებელს ვთავაზობთ ქართული ტრადიციული სპირტიანი სასმელის ჭაჭის გამოხდის ცერემონიალზე დაკვირვებას და მონაწილეობის მიღებას. ამასთან ერთად ჩვენ მომხმარებლებს ვთავაზობთ სეზონურად, როდესაც რთველი გვაქვს სექტემბერი-ოქტომბრის პერიოდში, რომ მონაწილეობა მიიღონ აღნიშნულ რთველში, ჩვენ ორი მიმართულება გვაქვს. ერთი არის სიმულაციური რთველი, როდესაც მცირე რაოდენობით კრეფენ მომხმარებლები ყურძენს და სიმულაცია ხდება ამ ჩაწვრის. მეორე არის ტრადიციული რთველი, როდესაც უკვე ტრადიციულად იკრიფება დიდი რაოდენობის ყურძენი, დილიდანვე ვიწყებთ ტურისტების წაყვანას ადგილზე, მონაწილეობის მიღებას კრეფას, მოგვაქვს მარანში ეს ყურძენი, ტრადიციულად ქვევრებში იწურება და შემდგომ ამ ყურძნისგან რეალურად ღვინის კომპანია აყენებს ღვინოს. ამ სერვისებთან ერთად ჩვენ ასევე მომხმარებელს რა თქმა უნდა ვთავაზობთ კულინარიული მიმართულებით, რა თქმა უნდა, სადილს და ვახშამს, რომელიც დახუნძრულია ქართული ტრადიციული კერძებით. შეჯამების სახით რომ ვთქვა და ჩამოვთვალოთ ჩვენი შეთავაზებული სერვისები არის ღვინის დეგუსტაცია, მარნის ტურსა და მეღვინეობის მასტერკლასებთან ერთად, კულინარიული მასტერკლასები, ვახშამი, სადილი, ჭაჭის გამოხდის ცერემონიალზე დასწრება და მონაწილეობის მიღება და სეზონურად რთველში მონაწილეობის მიღება. ამასთან მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენი ოჯახის წევრები მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ კომფორტი შევუქმნათ ჩვენს მომხმარებლებს, რაც იგულისხმება ის, რომ ჩვენ ოჯახში ყავს ინგლისურად მოსაუბრე წევრი, რომელიც უშუალოდ უმასპინძლებს ტურისტებს. გარდა ამისა, უშუალოდ მეღვინე იღებს პირდაპირ მონაწილეობას მომხმარებლების მასპინძლობის, ჩვენი სტუმრების მასპინძლობის ნაწილში და ასევე მინდა აღვნიშნო, რომ როდესაც ტური დაიჯავშნება, წინასწარ ჩვენ აუცილებლად ვკითხულობთ თუ აქვთ კონკრეტულ სტუმრებს სპეციფიური მოთხოვნები, რათა გავითვალისწინოთ ეს იქნება კერძებზე, მასტერკლასების შემთხვევაში, რთველის შემთხვევაში და ასე შემდეგ.